მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. უსმენთ არდეი დარდოს. დღეს პარასკევია, ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ბევრი საინტერესო სტუმარი გველოდება წინ და რა თქმა უნდა, ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა. აქვე დღევანდელი დღიდან, დღევანდელი საღამოდან იწყება ახალი რუბრიკა, ძალიან საინტერესო რუბრიკა. სახელწოდებით გახდი ვარსკვლავი. მიზანია აღმოვაჩინოთ ნიჭიერი ახალგაზრდები და პოპულარიზაცია გაუწიოთ ქართულ სიმღერასა და წვლილი შევიტანოთ ახალბედა ვარსკვლავის კარიერულ წინსვლაში. ასე რომ შანსი გეძლევათ გააკეთოთ სერიოზული შემოქმედებითი განაცხადი და რადიო არდაი დარდოს მეშვეობით წარსდგეთ ფართო საზოგადოების წინაშე და ეს ყველაფერი გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ჩვენს Facebook გვერდზე არის მეილი მითითებული ჩვენი გადაცემის, ასე რომ შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი ნამღერი. გისურვებთ წარმატებებს ჩვენს ახალ რუბრიკაში სახელწოდებით გახდი ვარსკვლავი და რიგით პირველი სტუმარი შესაბამისად, ვინც ყველაზე ისეთ გამორჩეული იქნება ერთ-ერთი სტუმარი, შემდეგ პარასკევს უკვე ესტუმრება რადიო არდაი დარდოს და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი. კიდევ ერთხელ ყველას წარმატებები, მადლობა რომ უსმენთ არდაი დარდოს ჩვენს გადაცემას, ჩვენთან ერთად ხართ და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, უამრავი სიმღერების ავტორი და შემსრულებელი, ულამაზესი ქალბატონი, მუდამ ისეთი მხიარული და პოზიტიური ფატი ბროლაშვილი. მოგესალმები. მოგესალმები თაკო. გვესმის კარგად აბა? დიახ, დიახ გვესმის. ხო, მისმის ჩემი ხმა, არის კონტაქტი? არის კონტაქტი. როგორ ხარ? მშვენივრად გამოიყურები, მინდა გითხრა, ძალიან გიხდება. მადლობა, თეთრი. რაღაცა ორივე თეთრებში ვართ ხო დღეს გამოწყობილები? ჩვენ ყოველთვის. ხო და როგორც აღვნიშნე, ისეთი ხარ სულ პოზიტიური, მხიარული, შენი Facebook გვერდიდანაც თუ ვიმსჯელებ, საკმაოდ ისეთი აქტიური და როგორ ხარ ახლა გითხარი? კარგად, ჩემო გოგო, შენ როგორ ხარ? მეც კარგად. მოგესალმებით, მივესალმები რადიო არდაი დარდოს ერთ გულსმენეს, მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. მოგენატრა, მოგენატრა მათა შეხვედრა ხო? და ძაი მადლობა მინდა გადაუხადო აი ჩემს მენელებს, რომელიც სიყვარულით და პატივიცემით არიან ჩემს მიმართ. ვისაც უყვარს შენი სიმღერები თავისთავად, ესე იგი გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არდაი დარდო ლაივში, იქნება ბევრი ლაივი, ანუ ცოცხალი შესრულება. დღეს გვესტუმრი ახალი სიმღერა, თუმცა სამა ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ. რა სიახლეებია შენსკენ? სიახლე როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, ვქმნი ახალ სიმღერებს, ვმუშაობ. თუმცა პანდემიიდან გამომდინარე რაღაც რო გითხრა, რაღაც სხვადასხვა სიახლეები არ მაქვს. აი ესაა, მე ვფიქრობ, რომ აი მიუხედავად პანდემიისა, შემაინც ისეთი ერთ-ერთი აქტიური ადამიანი ხარ. აქტიური ვარ. ვინც არ ჩერდება და ალბათ სწორედ აი ამ თავისი საყვარელი საქმით იხალისებს თითოეულ დღეს. არ ჩერდები, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი საქმე. და ვერაფერი ვერ დამიდგება წინ, იმიტომ რომ მე მიყვარს სიმღერა შექმნა და მუშაობა მიყვარს. უბრალოდ გულდასაწყვეტია, რომ აღარ გვაქვს კონცერტები, აღარ გვაქვს. აღარ არის რესტორნები, არა, რესტორნები არის, მაგრამ მუსიკა არ შეიძლება. ო, ჩუმადო, მკვდარი მუსიკა. მკვდარი მუსიკა, რა ვიცი, ალბათ სასწაულს. მუსიკაზე არ. ხო, იმედი მაქვს, ეს ყველაფერი გამოსწორდება, რომ თავისთავად ეს რეგულაციები დაწესდა ისევ და ისევ ჩვენი ადამიანების ჯანმრთელობიდან გამომდინარე, ასე რომ ვიზრუნოთ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე, დავიცვათ რეგულაციები, რომ ხელოვან ადამიანებსაც თავისთავად აი მიეცეთ საშუალება იმისა, რომ თუ ყოველდღიურად არა, კვირაში რამოდენიმე დღე მაინც იმღერონ თავისი მსვენელისთვის, თავისი მაყურებლისთვის. ესე იგი, მე ახლა გადაცემის საწყის აღვნიშნე, რომ ჩემი გადაცემა იწყებს ახალ რუბრიკას, მეთქეს არის გახდი ვარსკვლავი. ანუ ფაქტურად ჩვენ ახალბედა და არა მარტო ახალბედა შემსრულებლებს ვაძლევთ საშუალებას იმისა, რომ გამოგვიგზავნონ საკუთარი ნამღერი და იქიდან თავისთავად ჩერჩევა მოხდება და ჩემს გადაცემაში რაღაც გარკვეული პერიოდი დაეთმობათ მათ, ის რომ წარდგენ ფართო მასების წინაშე და მე ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი არსებობს, ვისაც აქვს სურვილი იმისა, რომ კი ბატონო, გვერდში დგომა ჭირდება და ჭირდება ის, რომ აი ეს რაღაცა თავისი შექმნილი წარუდგინოს მსმენელს. აი შე როგორ უყურებ ამ ყველაფერს და რას უსურვებ აი ამ თითოეულ ადამიანს? იმიტომ რომ შენ ხარ ფაქტურად რიგით პირველი ადამიანი, როცა მე დავაანონსე აი ეს რუბრიკა გახდი ვარსკვლავი და რას უსურვებ
ამ ნიჭერ ადამიანებს. მე ვუსურებ, რა თქმა უნდა, წინსვლას წარმატებებს და მართლა ჭირდებათ ამ ადამიანებს. ძალიან ბევრი ადამიანი არის, მე მინახია, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დაუშვათ მიაღწიოს მსმენელისთვის თავის შექმნილი სიმღერა, რომ მიაწოდოს, და აი მათ დახმარება მართლა ჭირდება, და ეს ძალიან მომეწონა. სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი გაიხარეს და მაწოხებს. კი, მე ძალიან მინდა, რომ ადამიანებს, ნიჭიერ ადამიანებს დავიხმარო და მათ ექნება და აი ყოველ პარასკევს ცნობილ ადამიანებთან ერთად მოსვლის საშუალება. ზოგი შეიძლება ცნობილიც იყოს, ანუ მეტნაკლებად, და წარდგნენ აი ესე თქვენი ეთერის მეშვეობით მსმენელის წინაშე და თავის ნამუშევარი წარმოადგინონ და ნებისმიერ. აი ძალიან ბედნიერები და გახარებულები იქნებიან, მაგაში დაწუნებული ვარ, იმიტომ რომ ადამიანს როცა გულით დასული თუნდა რომ იმღეროს და მსმენელთან გამოჩნდეს და რაღაც აი იმისთვის დახმარება, ხელშეწყობა და პირველი ნაბიჯები არის ყველაზე ბედნიერი წუთები და მე ვუსურებ ყოველივე კარგს, წარმატებებს და აი მართლა ვარსკვლავები და რა ვიცი, ყველაფერი მათ გქონდეს. ხო, აბა, გული თუნდაც და მიზანს უნდა თუნდაც. ასაკიც არ არის შეზღუდული ნებისმიერ ადამიანს. რა თქმა უნდა, შეუძლია გამოაგზავნოს ჩვენს ძალიან კარგი ისამა. ძალიან მომეწონა სხვათა შორის. ხო, ასეთი იდეები მაწუხებს. კარგი იდეები გაქვს, სიკეთე. ხო, აბა, ჩემი კეთილი გოგო, სიკეთე გადამდებია და უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და რაღაცნაირად ნიჭიერი ადამიანები უნდა დავაფასოთ. რამოდენიმე SMS-ი მსურს აქვე ამოვიკითხო შენი მისამართით, ულამაზესო თაკო, დიდი მადლობა, ჩემი დაიკოს სიმღერები ყველა მაგარია, წარმატებები ფატიო. ბერიაშვილი პაატაკწერს, შემოგელა მოვიკითხავ. მიყვარხართ გისმენთ, ბრავო ფატიო. ია სომხიშვილი გწერს აქვე. ანუ სხვადასხვა დაერი, ესე იგი სმაილები არის გამოგზავნილი შენი მისამართით, გული, ყვავილი და აპლოდისმენტები. მოკლედ გადმოგეცი ყველაფერი, ახლა კი შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი. სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, მინდა ვისაუბროთ შენ სხვა ახალ სიმღერებზე, ანუ არ ვჩერდებით, წერთ, რა თქმა უნდა. იწერება უფრო სწორედ შენს მიერ, ძირითადად შენი საავტორო სიმღერები არის, მუსიკა, ტექსტი და ზაზა გოჩიტაშვილთან თანამშრომლობთ. ზაზა გოჩიტაშვილთან. ეხლა კიდევ რაიმე სიახლეები არის? სიახლეები არის. იგვაქვს რაღაც სიმღერაზე მუშაობთ კიდე. მოკლედ ეს სიმღერა საკმაოდ ენერგიულია, როგორც ახლა მოვისმენ. სიმღერა გამოაცხადე, ჩვენ გამოაცხადებ. გამოაცხადე. დილემე. დილემე. ცეკვა მოგინდება ამ სიმღერას მოისმენ თუ არა და მოდი მოგვიყევი, რა ვითარებაში დაიწერა და ასე შემდეგ. სიმღერა დაიწერა, აი რო გითხრა ხა, შეგნებულად დავჯექი სიმღერა დავწერე, არა, უცბად წამოვიდა და დავწერე სიმღერა. ერთკვირაში წავედი სტუდიაში ზაზასთან, მეთქი ახალი სიმღერა მაქვს, რატომღაც ვიცოდი რომ ესეთი ცოცხალი და გემრიელი კარგი გამოვიდოდა. დავიწყეთ მუშაობა. მადლობა მინდა გადავუხადო ზაზა გოჩიტაშვილს, პირველ რიგში მოვიკითხო დიდი სიყვარულით. რა თქმა უნდა, ჩემ საუკეთესო მეგობრებს, ვინც გვერდში მედგნენ, ფანდურა ზურაბარბაკაძე ფანდურზე შეასრულა, ყოველთვის ჩემს გვერდშია. ძალიან დიდი მადლობა. ალუდა ჯანაშვილი უძლიერესი, მართლა ძალიან კარგი ადამიანი და ნიჭიერი ადამიანი, განოზე შეასრულა, არ ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ადამიანების. ბანი და მიდო გიორგი ხუციშვილი, დიდი მადლობა გიორგის და გიორგი ქსოვრელების, გიორგი კაი გიორგი. ანდრიაშვილი, ანდრიაშვილს მოიკითხა, როგორ დამავიწყდა, იმიტომ რომ არ გამიბრაზდა გიორგი, მოიკითხა და დიდი მადლობა, ანუ კი არ დამავიწყდა, ასე ვთქვათ, გიორგის ნაკლებად ვეძახი და გვარითაც ნაკლებად მოიხსენია. აბა, რამე კლიჩკა? წილკანა ხო ასე და აი რაღაც წილკანა და ხო, ახლა როგორც ეძახიან, ისე მოიკითხოთ ჩვენ. ხო, მოიკითხავ. აი ამ ადამიანების გვერდში დგომით შეიქმნა ეს სიმღერა, ჩაიწერა რა თქმა უნდა სტუდიურად და ისევ და ისევ ზაზა გოჩიტაშვილს მადლობა. მადლობა თქვენ, რადიო არ დაიდერდოს, ჩემს ერთგულ მსმენელს და რა ვიცი, მედია რომ მოეწონება ჩემს მსმენელს. Ну, ტექსტი და მუსიკა რა თქმა უნდა ჩემია, მე მეკუთვნის და შესრულებით. მოკლედ შენ საავტო სიმღერა შენ შეასრულე და ხალხი იცეკვებს ამ სიმღერის ფონზე, ახალი სიმღერა. ხო, გულით მინდოდა რომ იმეწოდებინა მსმენელისთვის და
აი ფაწვდი დღეს და რაც თავარია გაზაფხული მოვიდა იმედი მაქვს გამოიდარებს და უკეთესი ამინდებიც იქნება და ვფიქრობ ისეთია დროულია მსგავსი რაღაცა ისეთი მხიარული სიმღერა მოენატრა ერს იმიტომ რომ ყველა ძირითად მაინც უფრო ტირის ხო და ჩვენ ახლა გავამხიარულებთ მათ მე მინდა წარმატებები გისურვოთ და კიდევ რამეც ხომ არ დავამატებთ ანუ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით რა სიმღერაზე მუშაობ ამ ეტაპზე სიმღერებზე ვმუშაობ კი, მაგრამ ამ ეტაპზე სამომავლო გეგმები მოგატყობ რო გითხრა რამე გეგმა მაქვს ისეთი რომ ან კონცერტი მაქვს ან ის მაქვს არაფერი. ნუ ეხა კონცერტი რო გითხრა? არაფერი არ მაქვს აბსოლუტურად. უბრალოდ პროგრამას ასე თქვათ ვზდი. ვამატებ სიმღერებს და მუშაობ ისევ და ისევ ჩემ თავთან. და YouTube არხი რომელიც კარგად მუშაობს. YouTube არხზე კი, კარგად მუშაობს და მადლობა ჩემს გამომწერებს. ნუ ასე თქვათ, და ყველა ადამიანს ის უკვე შემოქმედება. ვიმღეროთ რა. ხო, ვიმღეროთ ჩვენთვის. ხო. მადლობა, მოკლედ მომბრძანებისთვის. მადლობა თქვენ და გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს არ დაიდარდო. ყოველთვის ბედნიერი და გაბწყინებული მომდივარ აქ, რა თქმა უნდა. თქვენ რო გიყურებთ ბედნიერი სახით. და მადლობა გიოს, მადლობა თქვენ, მოკლედ მიყვარხართ ძალიან. ჩვენც ასევე, მე მინდა წარმატებები გისურვო, ბევრი ახალი სიმღერა გისურვო და მოგელოცო ეს ახალი სიმღერა, რომელიც ახლა დაპრემიერდება. ჩვენს ტალღაზე, როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, ისეთია ენერგიულია. აი რაღაცა ისეთი, ცეკვა რომ მოგინდება. ასე რომ დავაპრემიეროთ, მე მინდა შეგახსენოთ, რომ მუსიკა ტექსტი ეკუთვნის თავად შემსრულებელს ფატი ბროლაშვილს და სიმღერა დამზადდა ზაზა გუჩისტაშვილმა. სტუდიაში ზე სტუდიოში ხო? ხომ ასე ხო არ ვწდებით? კი. და ექსკლუზიურად ახლა ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდება.